Убрало чехведра шедга министра да медиа менеджерев шорис, ай амистуис нам било двер вичтеводе министра и ромасат сдавале со мезгадат схватилева миего, идгада и мис насуатру пасухи гареца. Ратом чагохена, чуе насет усамартло пиробепши, вихвепода хамзливда да усулебен историас, ратом да едовале ви Руставиорс, ратом да едовале ви имет, чуе нутхарит, ворес аргва интересепс, чуе даубердит, хойлани ам професияши да зепират ви. Ჩვენ გვაინტერესებს მინისტრის განვითხოვდით პასუხს, რატომ ჩვენ ჩავაყენეთ ასეთ უსამართლო მდგომარეობაში. მას წამოწდა საუბრის დროს, რომ ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება იყო, რომ იმ ტელევიზიებს არ გადაახდებინეს იმ პერიოდში ვალი, და როდესაც ჩვენ დაუსვით მას კითხვა, რომ დაისაჯა ვინმე, დაისაჯა ვინმე, ვისიც გენდათ იმის პასუხის მგებლობა დააყენეთ, და მერე მე ავდექი ჩათავდე და წამოვედი, იმიტომ რომ მე არავის პასუხის მგებლობის დაყენება მას არ ვაპირებ. მე ერთადერთი კითხვა მქონდა, რატომ ჩაგვახედა სხვა ტელევიზიებთან შედარებით ასეთ უსამართლო სიტუაციაში ჩვენ. ჩვენი ფინანსური დირექტორი იქ არის, ნინო ჯანგირაშვილიც იქ არის, ნათია კუპრაშვილიც და განაგძობენ. ჩემთვის ეს იყო დიდად ინტერესო, იმიტომ რომ არ ვაპირებ მინისტრის დემაგოგიის მოსმენას. მე თუმეტეს რომ პასუხები არ მქონდა. ვეკითხები, დაისაჯა ვინმე ამდენი მილიონი რომ დაეცვა დავალიანება, რომ არ ახდევინებდნენ. იცით რა, ეს იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება. ამბობს, ხო, ჩვენ სამას ვაკეთებთ. ჩვენ ცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც პოლიტიკური გადაწყვეტილების მიხედვით ექცევიან ტელევიზიებს.